ჩვენ კი გადავიდეთ პოლიტიკურ თემებზე. Პარლამენტი არის მთავარი პოლიტიკური მოვლენების ეპიცენტრი, პრემიერობის კანდიდატს განახლებულ მინისტრთა კაბინეტს სამი დღეა უსმენენ დეპუტატები და ხვალ უკვე უმრავლესობა ახალ მთავრობას ნდობას გამოუცხადებს. Სუზერ სუბარი გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში საღამოშვიდობისა ბატონო სუზერ, მადლობა რომ დღეს ასეთი დატვირთული დღის შემდეგ ხართ ჩვენი სტუდიაში. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს და მეც მინდა პირველ რიგში შემოვერთე სამძიმარს. Ni megubari colega da carget mișa vezinașului, tkvens, da, tkvens, misoġas, usam zimre, bisebe, im zalem zime tragedia, rumens, da, sa ulica cartuloși, mohtar, ugur, sa ceara și se imeretis region și da, plus zalem, ce ni atla, tidi, mohoace, važa azarașului, scarda, soale, bisam bavis, ca vege, titko, sertmeț, mieț, sertmeț, zime, tragedie, bidem, tel sa cartulos, usam zimre, bam zalem zime greps. Imediat Max Royce, erti Adamianic, romul este în scrisul de bar, mă știu, am zăharul zalin, sota imediaru, sota scalic neba. Iahna, n-am dat zime, moule nebia, nagram, și eu apasut aha politicul procesit, sami dreia, dator tuli, nesnoe, vemin din arog, parlament, ci trianu bășit, cu un rasit, cu tam procese, ahali programaris, martele erti ministri, sluba magram, ai țari, sluba ministri, dacă abineci, premierul, bis candidat, tu cu țarstca deputată, bis ține și rogor și apasă tam sluba. Programa, certi programa ze uitku programa განახლებულია და ახალი არ არის, იმიტომ რომ შეუძლებელია ყოველ ცვლილებაზე პროგრამა იცვლებოდეს მთავრობის, ეს არის ერთი გუნდი, ეს არის ერთი ქვეყანა, ერთი ხელისუფლება და შესაბამისად პროგრამა იწერება მრავალწლიანი, რომლის განხორციელება უნდა იყოს ქვეყნის ამოცანა, თუ გვინდა რომ გამვითარდეთ, ბუნებრივია ეს პროგრამა იცვლება პირველ რიგში იმის მიხედვით, თუ რა შესრულდა და ახალი ამოცანები რჩება. მეორე მხრივ ცხადია, ესეთი ეს არ არის სახარება, რომლის არც ერთი ასო არ უნდა შეიცვალოს, მუდმივ კორექტირებას უნდა განიცდიდეს, მაგრამ მთლიანობაში ეს არის ერთი პროგრამა, ისევე როგორც გუნდის უმრავლესობაც რჩება ადგილზე, იმიტომ რომ ეს არის ის გუნდი, რომელმაც მართლა ბოლო სამი წლის განმავლობაში უზრუნველყო ისეთი ეკონომიკური ზრდა და ისეთი წარმატება, რომლის მსგავსი არა აქვს ამ ეტაპისთვის მსოფლიოს არც ერთ ქვეყანას, რო არაფერი ვთქვათ იმ მთავარზე, რასაც ქვია ქვეყნისთვის მშვიდობის შენარჩუნება და აი ამ განვითარების პერსპექტივის შექმნა ქვეყანაში. ოპოზიცია ხშირად ამბობს რა აზრი აქვს ცვლილებას, რა არავინ არ იცვლება, თითქოს კობახიძის გუნდი სხვა არის, ღარიბაშვილის გუნდი სხვა არის, ეს არის ერთი გუნდი და თუ კარგად დააკვირდებიან იმ ევროპას, რომლისკენაც ასევე სწრაფვით, იქაც იგივე ხდება. Როდესაც მაგალითად ბრიტანეთში შეიცვალა ჯერ ერთი პრემიერი, ჯონსონი შეიცვალა, ლიზ ტრანსმა, შემდეგ სუნაკი არ მომხდა, მოჰყოლია ამას ახლა ესეთი გადახალისება მთავრობის, ხო? სანამ არ მოხდება ეგ სხვა გუნდის მოსვლა, მანამდე ბუნებრივია გარკვეული ცვლილებები არის გუნდის შიგნით. ეს არის ნორმალური, ეს არის დემოკრატიისთვის დამახასიათებელი პროცესი. თქვენ რა კითხვები გაგიჩნდათ ამ მოსმენების დროს, ანუ გულისხმობ საკომიტეტო მოსმენებს, თუნდაც პრემიერობის კანდიდატთან, თუნდაც მთავრობის წარმომადგენლებთან, არ არის რეკომენდაციები? Pirul rikshi kitkhvebtan dakavshirebit chveni kitkhvebit mains upro zalan konkretul sakitkhvs ekheba khome khme es kitkhvebi davsu kidevats ak agar gavimeoreb tumtsa zogadat tlianet kveqnis ganvitarebis perspektivaze ari laparake kha tavari ori gamotsova gvak kho სამი გამოწვევა უფრო სწორედ, პირველი ყველაფრის საფუძველის არის ისევ და ისევ შევინარჩუნოთ მშვიდობა, იმიტომ რომ არ დამთავრებულა ეს მცდელობები საქართველოს ომში ჩართვის და გარკვეული პროვოკაციების, თუნდაც ის ფაქტი ორი დღის წინ სუსმარაც აღმოაჩინა, როდესაც საქართველოს გავლით ხდებოდა გარკვეული ასაფეთქებელი ნივთიერებების გატანა ჩვენს მეზობელ ქვეყანაში და რაღაც ნაწილი აქ რჩებოდა, რა პროვოკაციაზე იყო გათვლილი და რა შედეგი შეიძლებოდა მოჰყოლოდა, არ ვიცით და მართლა მადლობა მინდა ვითხრა, უთხრა ჩვენი უსაფრთხოების სამსახურის ბიჭებს, რომლებმაც ეს ტერაქტების სავარაუდო ტერაქტები აუკვეთეს და დამნაშავეები დააკავეს ნაწილი და გამოავლინეს ზოგადად, ვისგან შეიძლება მოდიოდეს. ეს ერთი. მეორე, ეს არის ქვეყნის ეკონომიკური განვითარება, იმიტომ რომ ეკონომიკური განვითარების გარეშე არც ევროკავშირი იქნება და საქართველოსაც ძალიან ძნელია მომავალზე ვილაპარაკოთ ნორმალურ მომავალზე. და მესამე, ჩვენი ინტეგრაცია ევროკავშირში, რომელიც არის დაკავშირებული ერთის მხრივ დემოკრატიულ პროცესთან და მეორე მხრივ ეკონომიკის განვითარებასთან. ღაზღარიბ და ყატა ქვეყანას ევროკავშირში არავინ არ მიიღეს, რამდენიც არ უნდა
Cine s-ar gândi la concurat cu mandat cu niște grupuri vart, migrept, magram, tu arări economica am donezărul, stau se va dicne, ba odinau mai în ceva rocau și ris, s-a șoldus, horobis tonestan, nu arăm nargagab, se rocau și ris, care s-a mutat, s-a mimi martule bari, rașit cu ala zemetat, velodebit cum dise efectul mușaubas, dar s-a dat cu guax cu itchobir, era programa ari. Ați armut gândirile este programa magram, s-ar recupera la ISAC, trebuie romul să se acate toți titlul măcala că s-a interesat să spună vreo. Opoziția Chartulia, Ganhilua și în toate că trebuie da, și să mă gândesc, Tlia Noba și construcțiul atmim din Arab, se proces și șeit, le va viva Raudotrom, Mati Gans, oba premierul bis candidat, Smimart, Națiilor Colegia Luria, dar cu și să-ți le va vii tuci în deba pro construcțiul Tanem și Noba. Opoziția construcțiul oba spune vreo, da, vici rept, da, este argat gamoșta gușinții în sa comitetul. Mosmenebze, tu mi-ți ai dat răgaz să ne arăt ce ți s-a ales garcoțul la retorică. Și el va imitor martla zalien sastic martsk scanistiden, odvol scal și am tăuași, rodesat și se gada de un zvoars, i rebden și s-a bamis, pasuh se spasuhe biho, da s-a avut tăbul, rogul stres cu premier-ministru, bis candidat Irak Kobachidzem, matematic și țina amdeg, irili da alugicul ibral de bebiari, uzluri, imitor, odvol apel ciprebit ca e cema holme, pasuhida. Mă vreți rogul ceas mai zragat sa ahali PR strategia și ei mușaves. Goniaro droiebit, imi dorodit transisine am regim și vergazile ben, AES, o lugoare da s-a avut ebis care și bral de bebi da uirili da uirili cu ala perze, am gebiani arimatutis, rogor ceanse surcestat, vezi că s-a desruam construcțiul lebi copilul cu nevito mare, AES este forma e cu construcțiul. Și n-ar și zusta disebe e cu nen, rogor ca cam de, mati, itchobi are cu noboda arana e logicas, e cu ațtenili realul ăsta, e său, cu bachiti situabil trotcat, matematica pasuhop, scuela, mataiam absolut rotru, S-a interesat este sulileba, u cât și debatora s-a arceunat pe strategie, este cu rogor picropt. Tu îi crezi opoziția, mă scade cu itaro, îmi ușau scoa electorat de dar, ai mai zero, pentru că mi se iau ce vrei. Rusau la vara copcin, colectivul națmozroba, zero, urcea în sala sa. Rolul biscadan națiunilor mohta, echla lelom gadat scutaro, eu cosc ansa cu trebuit radicaluri, dar radicale bi mim hrost, ce tam e ciuba, ma tam e șanse contesta, națiunilor mozroba, gadat scuta, e tam așa, construcțiul e la habeișul, iscam construcțiul e gamovides, salien me e ciuba, dar am gonet, când sama salien se rezulă după urb de tiseverogurți, sa cartolus, musahleoba, da, cartolia murceul e asaro. Național zogadat ceni radicaluri opoziții imedevi am arceneptan dacă au șirebit matațele în care gadițianru are minimaluri, dar i se vergurți minimaluri am ati imedi arceneptis de legitimație și de gebis arcenobis tu arceneptis și pentru că musahlobis cu cea și gamu cu anetimitorul hahmă, cargat da ina ca eseniarian adamienebi, romlebit cu la persache tebe nerti miznit de azia nu cuecana, acam de mati mizani, orogor ceaier tot sa cartolo Omși, meore prondi gaxneli cu sacartolul și rusătistii n-am de gamas. Piriada ți-am bobden, pirda pirda ți-am bobden, are arăt că mi-l construam, stelube bi, coceni, zogirti, cale și uite cum e gopris hridan, cabinete și ți-va gram rudesa sa mas vermiațes, e clar că sunt arăt șețuale, este strategia de stil, bine, suham hriu de azianun, cu e cana, da, suham hriu de azianun, vezi, colaze, capio magalitari, magalitari, digive, lelos, isfitom, schrapunctiani, Gegma, Sakartvelos, Mamalis, Romelis, Pirda, Pirda, Nișna, Sakartvelos, economicis, Chamoșlas, Sakartvelos, economicis, Chamoșlas, da, Halkis, Garibe, Halkis, Mușeura, da, Arcenau, Cue, Șerleba, Nișna, Desmat, Tsarmod Genaši, Ragata, Umartavi, procese, Bis, Tsarmartvas, Rats, Mistom, Sašvalibas, Kalus, Prebaši, Movidne, Nara, Arcenau, Bis, Zit, Rats, Sabolo, Disev, Anis, Ganat, Grobit, Am Taurdeva, Magram, Halkis, Argad, Arceus. S-a dat și martle, da, s-a dat cu anistroba. Și în țalcă unde am închilot președintele Spolo Mohseneba, parlamentul Sina și au agresat criticul. Da, zaliam ce au, practic, tot vrea pe gama ați hadarul martel țală, ce am mulie rusul, hibridul, om și Europul, mama lui Stăzo, că dat să am ce poe brio, bistina am tec. E o toare, ai mi gans hoibul, mi zgan rața cam de mogismenie, salome zurabiș. Salome zurabiș, filis, gama slas mever, da, oricum, criticul, se sigur, cu ecnis sați în am de go, cu ecnis trulie, s-ar Cartulos prezidentis camuslu, este o ucho cuernis, agentis camuslu, rodesat smase am obdat
opoziția naționalului muzroba, dar am hod naționalului muzroba, isari agenti, rogor chans, plat zalian șors, simartliscan, are cu nenumărul. Nu, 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 prezidenti, nu, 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 prezidenti. Absolut nu, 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 prezidenti. Tadis, uțhoeci, da, uțhoan sa cartolo și uțhoel colegeptan și apătricios. Pirdapir am obținut sa cartolo, arim sa hurebs, eurocaușir și cați eurianubas, eurocaușir și candidati statusis mirebas satski, esari cu anis proba. Gușin, am ca din arază mai zula, ai pirdapir cu treși mi-a rena, da, ai zula, et quaro, diax, sa cartolo, cartole halki, im sa hurebs, rogurs, im sa hureb, da, candidati status, da, im sa hurebs, eurocaușir și sa eurobasas. Megușin, vaxene, situa, defitizmi, romelic, are arthul, condamas, ca neorebuli, manam, de da, mi-a sotat iganul, marto, tu m-am simțit așa, ale bazra. Sculis Movda este un termen și titcos, ceven, rodesat, oile persoane, etep, timistui, sa cartolo, sa avacilot, om și ceab mai, sa aricot, sinastar, marțhistuis, canțirului, kmedeba, ceveni, trebis, sinaședa. Căcanas, marțhistuis, canțirului, da, căcanas, probari, rodesat, ara persoane, etep, timistui, sa căcana ceai trio, om și, an pirichit, oile persoane, etep, timistui, razvoarasia, ro căcana ceai trio, om și, rogur se smohta, oriatas, roat, elsta, kidevert, calgavi, mă rog, oriatas, roat, risakme, aris, auzilobat, gamusadzie, beli, raz, aketeb, da, mașini naționale, rumozroba, sakartolus, imistui, ro sakartolus, omit, tuis, omit, avida, naiețilebina, an pirichit, raz, araketeb, da. Da, beoreț, rodesa sama sambo, salome, Zurabishvili, romel sac, tavis troze, martla darts nu buliko, da, ghea dam bobdaru, isi ghebda, orieta se cusit lis, arceuneps, da, ori procenti cuer mi goi, mitro kartuali halki, argat hedau da, mis ganz lobeps, da, mi șemdec, gaikca, kwekni da, da, brunda, gaiaroși mușov, da, da, brunda, holod mașin, rodesa spizina Ivanishvili gamoci, da, da, gauci, da, imediru, ikne behlamec, ai, mi vide cartul Lotznevasta, da, Mattanertat, Parlament, ce adgili mă uipă, da, mă guia nebit, iseu da, iseu cartul Lotznevis surgit, gahta prezidenti. Ai sari defitizmi, sore, da, sedi sacție. Magram, gușin, tkwen, axeni, ta seti praza, rom, ce mi-ți naprebi arga kceul, sa cartul Lotznevasta, tkwen, ți naprebi ga ikcneno. Șemdeg, Salke umadzalim, tu știi că ești ex-senest, le biro de sa cakeb, de salomizura bișusta, picrob dit mașinom, ești or strategiul de saham ci pe obriu ca deci cotile pe psihev, da. Ramdinat, ori ho prezident, tu știi ex-seneba, misiți neprebi star sulis. Mesore da sro, kiden davit sro, da uda sture, pati viseva, misiți neprebi, smagram, depitim zero ca am bosta, rodesat si, ca s-o tetheli, serti snobil interviu, rodesat scoaro, is. Zemodan, odnau zemod, stigați vidre halki. Es arari comisii pozițiam holod rogurt prezidentis. Mases arogantul obax, im tutidan, racis ciamovida, sakartolos, da, racman miro, sakartolos, no kalakeobada. Amas vermi vireptimitor, rogurt pati visema sim sahurebe, nis adamiane birom, levit caviden, kwaknidan, da, matchorit kwat, kakuca ciorolpa șuili rom, numat ibrzola sakartolos, tu isi șepicule birom, tanacil caviden, i sebe pati visema sim sahurebe, nis adamiane bi, rom, levit sak tarčne, rom, levit arca uden, mihahela șuili, arca sula magalita, bidzina pirveli, romit suan ce ajam ca baskam zvonelu, da arca sula da, da, i upnen, ho, mogu da naksogi, da, hrite sogi, mogu da, mogu da, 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 ertiana dar sa cartul de zemuda, naravi, naravi sa arunda ucurev, des mi-am șexeneba mi-am dodat, mi-am stvista s-o ara prista. Es misii poziția, dar ima da mi-a nebis romlebic, ce ni didi, achidan sa sul emigrație și tam maule, se aric cevian. Es misii poziția, da. Mi-am dodat și mexenebe, mi-am stvista s-o ara ria, seti sa acțelui sore, se vreau gur, ce vaxenero, dar în saia ce o daim tua, misi aseti poziția, misi șușuilebi, stanam de obriu, dați naurebeps, da. Cartul halki, ăla pers hedals, rada, egre advilat, art ude, vase advilat, rot ude, bodes, mașin, or procent s-ar mirebda, tunda si mave oriata sexuicili s-ar ce ne vizda, mirebda, metz. Da, rodesat oriata s-chidmeci, oho, ar ce ne vizda. Tu trameci, misi arcevnebi, se vește în trăuiti, are cotim, care are mașini cartului, oțnebis poziția, romă, dira, virciot, ara partiului Adamiani, vitomze partiului, SRT,
მიზეზი იყო რის გამო სალომეზე შეჩერდა არჩევანი და მეორე იყო რომ მაინც უბრალოდ იმ დიდი პატივისცემის გამო რომელიც ჩვენ გვაქვს იმ ჩვენი დიდი ქართული ემიგრაციისადმი რაღაცად მოვახდინოთ იმ ჩვენი წარსულისა და ჩვენი თანამედროვეობის პირველი რესპუბლიკისა და დღევანდელი საქართველოს რაღაცა ეს გაერთიანება და ამის სიმბოლო თითქოს უნდა ყოფილიყო სალომე ზურაბიშვილი მაგრამ ხალხმა ეს არ მიიღო ხალხმა არ დაიჭირა რომ ეს ადამიანი ამის სიმბოლო იქნებოდა და ამიტომაც წააგო პრაქტიკულად პირველი ტური და მხოლოდ მას შემდეგ მოხერხდა მისი მოგება როდესაც ბილბორდებზე ქართული ოსნების ლიდერები გამოჩნდნენ და მისი სახე მთლიანად გაქრა და ხალხს როცა უთხარით რომ თქვენ როცა ამ ადამიანს აძლევთ ხმას, ამის ხმას გვაძლევთ პრაქტიკულად ჩვენ ხმას აძლევთ ბიძინა ივანიშვილს ხმას აძლევთ კახი კალაძეს ხმას აძლევთ ქართული ოსნების ლიდერებს და ეს მასაც უნდა ახსოვდეს, კარგი იქნებოდა და უნდა შეეშვას ქართველი ხალხის ესე ზემოდან ყურებას და ესე აროგანტულობას რაც არაერთხელ გამოვლენია მას, ეს იყო ჩემი შეხსენება. ახლა რას ფიქრობთ მის ინიციატივაზე, რომ შეიქმნას ერთიანი პლატფორმა ევროპისთვის? ეს პროცესი უკვე დაწყებულია, დღეს შეხვედრები მიმდინარეობდა ორბელიანების სასახლეში. ზოგი მივიდა, ზოგმა თქვა, რომ აუცილებლად ჩაერთვება ერთადერთი გახარიას პარტია, რომელიც არ უერთდება ამ პროცესს. რისთვის არის ეს ყველაფერი? Ну, ვიღაცებმა თქოს, რომ ჩვენ მივალთემ ისთვის, რომ სააკაშვილი გავათავისუფლებინოსა. ეს ყველაფერი არის ბუნებრივია თამაში, დღეს კარგად ხედავს ყველა რო ნაციონალურ მოძრაობას გამარჯვების არანაირი იმედი არ აქვს ნაციონალურ მოძრაობის გამარჯვების არანაირი იმედი არ არსებობს და ახლა ცდილობენ მათი უცხოელი პატრონები რომ შეიქმნას რაღაცა ახალი ალტერნატიული პარალელური ძალა რომელიც თქვა ერთი შეიძლება უფრო რადიკალური იყოს მეორე ნაკლებად რადიკალური ახლა რომელ როლს მოერგებს კარგად არ ვიცით ბუნებრივია მაგრამ რაღაცა ორი ძალა რომლებიც ერთად შეძლებენ და ბოლოს იქ გაერთიანებიან რომ იქ შექმნან კოალიცია რომელიც თვითონ გაიმარჯვოს ამ თამაშის ფინალი იქნება სააკაშვილის გათავისუფლება ამ თამაშს არანაირი მომავალი არ აქვს ამ გაერთიანებას ანებებს იმიტომ რომ ძალიან მეეჭვება რომ სკავსი გაერთიანება პირველი შედგეს და მეორე მათ რაიმე შედეგს მიაღწიონ და ამას თვითონაც დარწმუნებიან არჩევნებამდე კარგად ხნით ადრე იმიტომ რომ ნებისმიერი კვლევის შედეგი ამას არჩვენებს ამაში დარწმუნებული ვარ რაც შეეხება სააკაშვილის გათავისუფლებას ეს დამოკიდებული არ არის სალომე ზურაბიშვილზე მიუხედავად მისი წარსულის ძალიან კაცრი განცხადებისა რომ არა და არასდროს ეს დამოკიდებული იმაზე იქნება იმაზე რას უბძანებენ რას ეთყვიან მისი პატრონები და ისინი მოიქცევიან იმის მიხედვით რას შეატყობენ სააკაშვილის გამოშვება უკეთესი იქნება აქ სიტუაციის არევისთვის და იმისთვის რომ კოლექტიურმა ნაცნობობამ და რადიკალურმა ძალებმა მეტი ხმა მიიღონ თუ პირიქით ისე დააფრთხობს ამ ადამიანის გამოშვება და აქაური არეულობის მოლოდინი ქართულ ხალხს რომ უარესი შედეგი შეიძლება მიიღონ და აი ამაზე იქნება დამოკიდებული რა გადაწყვეტილებას მიაღებინებენ სალომე ზურაბიშვილს. სააკაშვილთან დაკავშირებით გააქტიურდა მისი თემა საერთაშორისო მედიაში გამოქვეყნდა სტატია ეკონომისტისაც კვლავ საუბარი არის წამებაზე, არა ადამიან მოპყრობაზე და ასე შემდეგ. ხო ეს ისე ლობისტების საქმიანობის კვალია რომ ლობისტების საქმიანობის კვალია და ამას დარწმუნებული ვარ მალე დავინახავ თუ ისე ამერიკული რაღაც ორგანიზაციების გავლით იქნება, თუმცა შეიძლება დღეს ჭკუა იხმარეს და ამერიკულ ორგანიზაციას კი არ შეუკვეთეს, არამედ ევროპულ ორგანიზაციას. იქ ცნობილი აგენტების შესახებ კანონი, რომლის მიღება ჩვენ არ დაგვაცალეს, მიღებული არის ამერიკაში და მოქმედებს ძალიან კარგად, ამით ჩვენ ძალიან ბევრი ინფორმაცია გავიგეთ, თუმცა ჯერ არ მიუღიათ ევროკავშირში, თუმცა ევროკავშირი აპირებს მიიღოს და თუ დროზე მიიღეს, მაშინ გავიგებთ ამ ევროპაში რამდენი ფული ხარჯება საქართველოს დამაზიანებელ და საქართველოს წინამდებ ცილისწამებლურ კამპანიებზე. რაც შეეხება სააკაშვილს, სააკაშვილთან დაკავშირებით, მის ავადმყოფობასთან დაკავშირებით, ყველაზე მკაფიო პასუხი აქვს გაცემული ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს, რომელმაც პირდაპირ თქვა, რომ არაფერი საჭიროება მისი გადაყვანის, გადმოყვანის ან სხვანაირი მკურნალობის არ არსებობს, მას მკურნალობენ ნორმალურად და ევროპის საბჭოს წამების საწინააღმდეგო კომიტეტმა CPT-მ, რომელიც ჩამოსული იყო, ასევე კი ჩაწერეს იქ იქაც რაღაცა ზეგავლენა ეთყობა მოახდინეს სააკაშვილის პატრონებმა და გარკვეული ფრაზები გაჩნდა თითქოს კამერა რო არის იქ, რომელიც მის უსაფრთხოებას, სააკაშვილის უსაფრთხოებას უზრუნველყოფს, ამიტომ გარკვეული უფლებები ირღვევა, მაგრამ მკურნალობასთან დაკავშირებით მათაც არ ჰქონდათ არანაირი შეშნიშვნა და არანაირი გადაყვანა გადმოყვანებზე იქაც ლაპარაკი არ არის. ანუ პასუხი ამ თემაზე გაცემულია, რაც შეეხება
იმ სასაცილო ბრალდებებს, რასაც ვისმენდით თვეების განმავლობაში, თითქოს საავადმყოფო სეზონში იდგა რაღაც მანქანა, რომელიც ასხივებდა, მაინც და მაინც სააკაშვილს და არა სხვა ავადმყოფებს ან ექიმებს, რომლებიც იქ არიან, რომ თურმე მას მკურნალობენ რაღაც რუსული წამლებით და რომელი რუსული წამალის იღებდა, ერთიც ვერ დაასახელეს. თითქოს მას მისი მოწამლო ხდებოდა, არ ვიცი ციანიდი მგონი არ თქმულა, მაგრამ ვერცხლის წყლით და არიშხანით, რაღაცა მძიმე ლითონებით, საბოლოოდ არაფერი არ დადასტურდა, ეს ყველაფერი აღმოჩნდა ტყუილი და ეს ყველაფერი აღმოჩნდა იმ დაფინანსებული კამპანიების ნაწილი. და დღეს საერთოდ საოცრება მოხდა, რომ როდესაც მართლა სერიოზულ გაზეთში, ეკონომისტში დაიწერა სტატია, აღმოჩნდა, რომ ადამიანი ახდენდა ციტირებას მარიამ ჯიშკარიანის, ისე რომ მარიამ ჯიშკარიანს ამ თემაზე საერთოდ არანაირ ინტერვიუ არ მიუცია და იმ ადამიანმა საიდან მოიგონა და ვინ ელაპარაკა ჯიშკარიანის სახელით, დღემდე უცნობია. ასე რომ ჟურნალისტიკამაც ცოტა უნდა დაუკვირდეს, როცა შეკითხვის სტატიებს წერენ. Suzer Subari, Halkis Celis, Armand Genelico, Chuen Stumari, Madloba, Interviu.